ყველა ნორმალურ ადამიანს ექნება ასეთი რეაქცია, როგორიც აქვს ახლა გიგის და დარწმუნებული ვარ თქვენს და მეც და ყველა ნორმალურ ადამიანს, ვინც ახლა ჩვენ გვიყურებს, იმიტომ რომ დღეს არაფერი საერთო არ ქონდა ამ ქალბატონი მაიას განცხადებას წუხილთან, არაფერი. ჯერთიც ტრაგიკომედია კიდე რაშია, ეს ტრაგედია, კომედია რაღაც შუაშია. გამოდის ინფრასტრუქტურის მინისტრი და ხელს გადებს შენ ოპოზიციას, რომ აი იქ რო შეიკრიბეთ და მე რო გცემეთ და მე რო იარაღი კონდახი თავში გიტყით და დაგარბიეთ და არჩევნები რო ასე ვთქვათ გადავწერეთ და გამოხედით და გააპროტესტეთ, აი მან გამოიწვია. ამის შემდეგ გამოდის ჯანდაცვის მინისტრი და პირველ წყაროს ინფრასტრუქტურის მინისტრს იმოწმებს. რა შუაშია საერთოდ აი მაია ნიკოლაიშვილი, ხო? ცკიტიშვილი, მოდიშით. მაგრამ ეს ქალბატონი მაია ცკიტიშვილი ამას რო საუბრობდა, ეთქობა როლები აერია, ჯერ პირველ რიგში უნდა ეთქვა აი ეს სისულელე ჯანდაცვის მინისტრს და შემდეგ გაემეორებია ინფრასტრუქტურის მინისტრს, ხო? ეხა პირიქით გააკეთეს უბრალოდ დასკნელ ლაშა ნაცვლიშვილი, არ ვიცი ვინც კი არიან, იქ რამოდენიმე 5-6-7 ადამიანი დაწერეს ეს მესეჯ ბოქსი, საერთოდ არ უზრუნიათ არც ერთ პაციენტზე, არც ერთ ინფიცირებულზე, როგორ მიიღებდა ამ ინფორმაციას, ხო? მე მგონი დღეს ბავშვიც აღარ დარჩა ინგა, ვინც არ ფიქრობს, რომ ეს ხელისუფლება არის მატყუარა და ფესვში ღრმა და აქვს გამდგარი ტყუილები რა, უბრალოდ რა. ეხლა თავიდან მოქონდათ თავი თითქოს უნდათ ვირუსის გავრცელების შენელება და ამისთვის დაწეს ეს პროპაგანდა თავიდან ატყუილებდა, ხო? სადეზინფექციო ხსნარით რომ ბატონი კალაძე რო ქუჩებს რეცხავდა და ზუგდიდშიც რო რეცხავდა, ხო? მაგრამ აღმოჩნდა რომ სულ სხვა ინტერესია, სულ სხვა მუცლის გრემა ჰქონიათ და რა არის ეს რა სხვა მუცლის გრემა რა აღმოჩნდა? ვიწრო პარტიული ინტერესი, ხო? აი ეს განცხადება, რომელიც მეც აიკითხეთ, პირდაპირ პროპორციულად ეწინააღმდეგება დღევანდელ ქართული ოცნების ეს არის 23 ოქტომბრის განცხადება პაატა იმნაძე. არც აქციები იყო ჩატარებული, არაფერი, ხო? თუ პაატა იმნაძემ ეს იცოდა, ზომები რატო არ მიიღეს, ხო? ხო, რატო არ მიიღეს? ჯერჯერობით არ შემიძლია პაატა იმნაძეზეა თქვა. აი ეს ადამიანი განსაკუთრებით აი ტროიკიდან იყო ყველაფერი ექიმის გარდა. ეს არის ადამიანი, რომელმაც გაყო ბანაკებად. საქართველოს ორ ბანაკად გაყო. გახსოვთ ხო ჩემი წინადადება არ არის, ორი ბანაკიაო და მე ერთ ბანაკში ვარო. ამ ადამიანებს ღირსება აყარა. რატომ აღარ გამოდის არც ბატონი გამყრელიძე იმის ხშირი და სად არის ბატონი იმნაძე? იმიტომ რომ ისინიც კი გაცვითა ხელისუფლებამ. რატომ აკადრეს თავის დროზე და რატომ დაატარებდნენ პარტიულ ღონისძიებებზე? კი ბატონო, ეს სხვა საკითხია. შეიძლება მე თქვენ შემოგთავაზოთ რაღაცა თქვენთვის მივიღებოთ, თქვენ ხო უარი უნდა მითხრათ იმ პოზიციაში ხო უნდა იყოთ. არ იყვნენ იმ პოზიციაში, როდესაც უარი ვერ უთხრა ვერც ბატონმა იმნაძე, ვერც ბატონმა გამყრელიძე, ვერც ბატონმა ცერცვაძემ. პარტიული ქართული ოცნების აქტივისტებთან ერთად ღონისძიებებზე ესწრებოდნენ. ეს ადამიანები დღეს ნდობას უბრალოდ აღარ იმსახურებენ, არ ვამბობ. უბრალოდ აღარ სარგებლობენ ნდობით და შედეგად ამ რეჟიმის ფარგლებში ერთი ადამიანიც აღარ დარჩა, ვინც ხალხს დაელაპარაკება. აღარავის აღარ ჯერა. პატა იმნაძეს ვიღას ჯერა. ბატონი გამყრელიძეს ვიღას ჯერა. და ისე რა ქვია, ყველასათვის თავიდან მოსაწონი ბატონი რატიანის, იმიტომ რომ რეალურად კეჭი არ უყრიათ. კეჭი არ უყრიათ, ეხლა მე რომ დანში კამპანიურ ანუ გიგი ზუგდიდში კამპანიურ რაღაცა იმაზე შეკრებაზე დაგვეძახა, არ უნდა მოსულიყვნენ, ხო? ჯერ მაშინ ხო არ იყო დამარცხებული ეს ვირუსი, მაგრამ ლიმონივით გამოწურა ივანიშვილმა თითოეული მათგანი საკუთარი პიწო პარტიული პოლიტიკური ინტერესის გამო და დღეს მივიღეთ უბრალოდ სკელეტონები. ჩემთვის რომ გამოდის ახლა ბატონი მამუკა გამყრელიძე რომ საუბრობს, მოსმენის სურვილიც არ უნდა, არ მჯერა. ელემენტარულად არ მჯერა, იმიტომ რომ მამუკა გამყრელიძე ვინ არის? ამერან გამყრელიძე. მე მგონი სახელები და გვარები გერე. ამერან გამყრელიძე. ნიკოლაიშვილიო, რამაზი გაგახსნა. არა, უბრალოდ დობას არ ემსახურებს რა. ორსახეიანოსები აღმოჩნდნენ, ხო? მე ყოველთვის და თვითონმა ჩვენ გავა, მეგონი ყველა პოლიტიკოსო ხარი დაუჭირეთ პირველივე დღიდანვე ამ ადამიანებს. განსაკუთრებით ჩემთვის ტკინვეული იყო და ახლაც ტკინვეული არის, ოდესაც ექიმების ოჯახიდან ვარ, მაგრამ ჩემთვის ბიძინა ივანიშვილი და პატა იმნაძე ერთმანეთისგან აღარ განსხვავდება, იმიტომ რომ ერთიც მატყუილებდა და მეორეც მატყუილებს. და სად არის ბატონი პატა იმნაძე, რატო არა პროტესტებს იმასთან დაკავშირებით, რაც ახლა გიგი მახსენა, ხო?
როდესაც ესე იგი თურმე ყველაზე მეტად უსაფრთხო ადამიანი უნდა იყოს ამ ქვეყანაში ივანიშვილი, ეს ვიცოდით, მაგრამ ამას უკვე დემონსტრირებენ, ხო? არა აქ პროტესტი? არა აქ პროტესტი? ეხლა მაგალითად ეხლა ანზორმელიას მამაჩემის კლინიკაში 200 ექიმიდან 90% დაინფიცირებულია, ხო? ბევრ შეხვდა. 200 ექიმიდან 90%-ია დაინფიცირებული და იკეტება კლინიკა და ბევრი სხვა კლინიკებიც იკეტებიან, ხო? ექიმები ძალიან მძიმე მდგომარეობაში ფრონტის წინახაზე დგანან. და სად არის ესე იგი პატა იმნაძე დღეს მეუბნება და გეუბნება რომ ყველაფერი მაგრად გააკეთა ივანიშვილმა უბრალოდ ოპოზიცია ამ ქვეყანაში რომელიც აბსოლუტურ უმრავლესობის დობით სარგებლობს და მოპარის უბრალოდ არჩევნები აი ეს ადამიანები არიან ცუდები არ მივიღეთ პატა იმნაძე დღეს ჩემთვის ზუსტად იგივეა რაც ოთარ ფარცხალაძე პირდაპირ გეუბნებით იმიტომ რომ ადამიანი ერთხელ ტყუილს რო იკადრებს ის ადამიანი უბრალოდ არ იმსახურებს პატივისცემას რა მიჭირს ამ სიტყვებს რო ვამბობ განსაკუთრებით როდესაც მართლა ექიმების ოჯახი და მაგრამ ნუ დავინახე არაგუწყველი ადამიანები ხახტო ჩინოვნიკები არიან საერთოდ არ ვიცი რამდენად დადასტურებულია ინფორმაცია მაგრამ ჩემს ხელთ არსებული ინფორმაციით ამირან გამყრეიძეს ძალიან დაძაბული ურთიერთობა აქვს იგივე ტიკარაძესთან ანუ მთავრობას ამირან გამყრეიძე მე მეკუთვენ მამად ხო ასაკითიდან გამომდინარე ხო მახომ შენეულად იცის რომ ეს ხელისუფლება დღეს არის და ხვალ აღარ იქნება მით უმეტეს ეს ხელისუფლება მართლა შეიძლება პირდაპირ გაგივით ბუკვალოდ რა ძალიან ცოტა ხანში არ იქნება ხო რა დუღირს იმ რეპუტაცია რა დუღირდა ამ რეპუტაციის შეწირვა იმის გამო რომ უბრალოდ ბერა ივანიშვილი და ბიძინა ივანიშვილი იყოს რა პრაქტიკულად მეფედ გამოცხადებული ამ ქვეყანაში უხერხულია ყველა ავტორიტეტი გაანადგურა ხახტო ვინც ვერ იყიდა ღირსება აყარა სად არიან ის ხალხი სულ მაგას ვამბობ და გავიმეორებ ბევრი ადამიანი რომელიც აი წინა ხელისუფლების დროს როცა ოპოზიციაში იყო ძალიან აქტიურად თქვენი გადაცემის სტუმრებიც იყვნენ ხშირად და საუბრობდნენ ხო ხატვარი ზოგი არის მწერალი გააქნენ იმიტომ რომ 15 წლის განმავლობაში ივანიშვილი რომ ფულს ხელფას უხდის ხო უბრალოდ ხوאז ვეღარ იღებენ, მაგრამ ივანიშვილი იმდენად მძიმე უღრის საქციელებს ჩადის, რომ ეთერში ვერ მოდიან და ვერ იცავენ ივანიშვილს. მაგრამ დუმან არ დუმილი იყიდა, არ ვინც უბრალოდ სახეზე იყო, საზოგადოებრივ, ასე თქვა, ასპარეზზე იყო ამ შემთხვევაში აი ექიმების სახით, ესენი გაანადგურა ეხლა. და ეხლა რა პასუხს სცემენ ამ ადამიანებს, ხალხო, ჯანდაცვა რომ ჩამოინგრა, ჯანდაცვა ცალკე აღებული ხო არა ჯანდაცვის სისტემა, ეს არის ეკონომიკის ნუ ეს ისეთი თემაა, რომ ოპონირებაც კი მიჭირს, თუნდაც აი იმიტომ რომ ვალდებულება მაქვს უბრალოდ რესპონდენტებთან, აი ოპონირება მიჭირს იმიტომ რომ ჩემს გარშემო იმდენი ადამიანია ხალხო ჩემს გარშემო ჩვენ თავადაც კი ვართ ხოლმე ხანდახან ჩართულები რომ ვიღაცებს რო დავეხმაროთ უნდა ვაღიარო ეს პირდაპირ ეთერში ხო იმიტომ რომ ვერ ხვდებიან სხვანაირად 99% ამის ჩვენი ამას ვამბობ მაგრამ მეც ვარ ხოლმე ამით დაკავებული ინგა თუ შეიძლება რა არ მინდა რომ აი ბოლომდე უნდა თქვა ყველაფერი ამ ადამიანთან დაკავშირებით ახლა გამოვიდეს ბატონი პატა იმნაძე და მითხრას სწორს აკეთებდა კალაძე როდესაც სადეზინფექციო ხსნარით რუსთაველის გამზის და ჭავჭავაძის გამზის რეცხავდა თუ არ აკეთებ თუ სწორს აკეთებდა ეხლა რატო არ რეცხავს მაგრამ მაშინაც არ თქვა სიმართლე და არ თქვა ჯერით რატო აწვალებთ იმ დასუფთავების სამსახურის თანამშრომლებსო იმიტომ მოერგო კონექტურას და ახლაც დუმილშია აი ამ უბედურ დღეში არის ეს ქვეყანა და ამას სჭირდება შველა და რაც აქ გიგი მოახსენდა ხო ნორმალური ხელისუფლება რა მართლა რაღაცა ფართო ფორმაც მოიფიქრებდა სადაც ყველა ნდობით აღჭურვილი ადამიანები ხო აქ დავიდა იქამდე რომ ოპოზიცია რომელმაც საპროტესტო აქციები მოაწყო პირველი დღიდან სასწაული გააკეთეს პირველი დღიდან მინიმუმ ნახევარ საქართველოს უთხრეს რომ ეს არის რაღაც პოლიტიკური манипуляცია რატო არ ჯერა ადამიანს რატო არ პირბადეს არის ამ წესებს რატო არ იცავს
რეგულაციის მიმართ მიუღებლობა რატო აქვს? იმიტომ რომ თავიდანვე ესე იყო. თავიდანვე დაინახა საზოგადოებამ, რომ რაღაცა პოლიტიკური მიზნებისთვის იყენებენ ჩართავდი სახელმწიფოებრივ არხებს და პირდაპირ პარალელი ვირუსი არის ნაცი, ნაცი არის ვირუსი. აი ეხა ნოდარ რუხაძემ ჩამიგდო სირცხვილიას ერთ-ერთმა ლიდერმა შეკვეთილი ისევ იმეძის საიტზე დადებული ძველი ინფორმაცია 19 ივლისის შეკვეთილის დენდროლოგიურ პარკს დღეში 100,000-ზე მეტი სტუმარი ეწვიაო და ერთ რაღაცას წავიკითხავ მე თქვენი ნებართვით გიგი და ნიკა ექიმი მიგდებს მას არ უთქვამ შემილია თუ არა მისი სახელის და გვარის გამოცხადება უბრალოდ მომწერა ასეთი რამ ბათუმში კლუბების ვიდეოები იქნება ანახონ მთავრობას სექტემბერში აფეთქება რომ მოხდა რატომ არ ჩაკეტეს 4-6 დღე იგვიანებდა ტესტის პასუხები იმიტომ რომ ციფრები მაღალი არ ყოფილიყო დღემდე ბათუმში კატასტროფა ხდება სტაციონარებში ადგილები არ არის ბათუმის ამბავი ვის გამოც იყო ექიმები და ექთნები იღუპება დღესაც ერთი ექიმი გარდაიცვალა ბათუმში საჭირო ანალიზები დიმედ და პროკალციტონინი არ კეთდება რამდენი ტესტი ისედაც არ კეთდება ოჯახის ერთ წევს როცა უდასტურდება სხვებს არც უკეთებენ ტესტებს დიახ ცნობილი იყო უკვე ბათუმის მერე რომ ნოემბერში იქნებოდა 3-4 და რეალურად არჩევნებს გადაგვაყოლეს გუშინ ექიმების განცხადებებს თუ უსმინა მთავრობამ 7 თვე ტყუილად დაკარგეს არც ერთი ექთანი არც ერთი ექიმი არ დაუტრეინინგებიათ უამრავი პაციენტია რომელსაც კოვიდი არ აქვს და კოვიდიანს კი არა იმათაც ვერ აწვენენ ვერსად აი ეს ძარცელი ინფორმაცია უკვე უარყო იმნაძე ბატონმა ქართული ოცნების პარტმუშაკმა უარყო ან განცხადებით ესე იგი 4 თვის თუ როდის იყო ოქტომბრის თვეში ხო აჩვენებოდი თუ ეს იცოდი შენ ოჯახაშენებულო რატო არ ჩასძახი ყურში ბატონ გახარიას იმიტომ რომ მაშინ პარტიული ინტერესი ამას არ ითვალისწინებდა ხო ნოემბრის შუა რიცხვებში საქართველოში დღეში 3-4,000 კოვიდ ინფიცირებულს პროგნოზირებდა 23 კი ბატონო აი არჩევნებამდე ხო არჩევნებამდე ღიაცის ქვეშ არანაირი ხალხმრავლობები არ იმართებოდა ჯერთით ნაკლებია წყარო ინფიცირების ღიაცის ქვეშ მაშინ მეტროსადგურებში რა ხდებოდა ხო ყველამ კარგად ვიცით დღესაც რა ხდება რა იქ რა მაშინ არ ჭარჭდებოდა ამას რეაგირება მაგრამ პატა იმნაძე არის ქართული ოცნების უბრალოდ პარტიული კოორდინატორი უბრის უფროსი რომელსაც აქვს უფრო მეტი ხელფასი